ინგლისური ენის სწავლებისა და შეფასების საკითხები ამ თემებზე დიდი ბრიტანეთის საბჭოს და საქართველოს განათლების სამინისტროს ორგანიზებით კონფერენცია გაიმართა. მხარეებმა ენის სწავლების და შეფასების ისეთ მეთოდებზე ისაუბრეს, რომლებიც ერთის მხრივ მორგებული იქნება ადგილობრივ საჭიროებებზე და ამავე დროს შესაბამისობაში იქნება საერთაშორისო სტანდარტებთან. კონფერენციას განათლების მინისტრი დაესწრო. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება ეს არის და უნარი, რომელიც მათ უნდა შეიძინონ, ეს არის უცხო ენების ცოდნა და განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ინგლისური ენა და სწორედ ამ მნიშვნელოვან საკითხს ეხება დღევანდელი კონფერენცია, ის მიმართულება და სტრატეგია, რომელიც ჩვენ შემუშავებული გვაქვს ინგლისური ენის სწავლების განვითარების კუთხით, როგორც სასკოლო განათლებაში, ასევე სხვა საფეხურებზე. დღევანდელი კონფერენცია შესაძლებლობას მოუწევს განვიხილოთ ის ეტაპი, რომელსაც ეხლა ვიმყოფებით სტრატეგიის განხორციელების კუთხით და დავსახოთ სამომავლო მიზნების სტრატეგიის წარმატებით განსახორციელებლად სამომავლოდ.